როგორც ხოვრობს ერთ-ერთი ჩვეულებრივი თბილისური ოჯახი, რომელიც დღეს-დღეზე მეოთხე შვილს ელოდება. სიღარიბის ზღვარს მიღმა მყოფი მოსახლეობის სამედიცინო დაზღვევის სახელმწიფო პროგრამა უკვე 3 წელია მოქმედებს. თუმცა პოლისი, რომლითაც ეს ადამიანები სარგებლობენ, მხოლოდ საჭირო თანხის ნაწილს ფარავს. იმედადარცალია გვიამბობთ იმ გაჭირვების შესახებ, რომლის შესახებაც თბილისში ხშირად მოისმენთ. ასე იწყება ყოველი დილა თანდაშულების ხუთსულიან ოჯახში. 9 წლის ელენე, 8 წლის შოთიკო და 6 წლის მიშიკო თანდაშვილები დღესაც კარის მეზობლის მიერ მომზადებული ლობიოთი დანაყრდებიან. საუზმე, სადილი და ვახშამი მათთვის არ არსებობს. ბავშვები იმით იკვებებიან, რისი საშუალებაცაა და მაშინ როცა მათ მეზობლები პატიჟებენ. ოჯახი ძირითადად კეთილი ადამიანებისა და უფასო სასადილოს იმედზეა. თანდაშვილების ოჯახს ორ თვეში ახალი წევრი შეემატება, რომელსაც მათგან განსხვავებით განსაკუთრებული კვება დასჭირდება. 35 წლის თამარ თანდაშვილი 7 თვის ფეხმძიმეა და მეოთხე შვილს ელოდება. ახალგაზრდა დედა, რომელიც თავად პირველი ჯგუფის ინვალიდი და შრომის უნარუა, ამბობს, რომ მთავარია ბავშვი ჯანმრთელი იყოს და სქესს მნიშვნელობა არ აქვს. ახლა მისი მთავარი საფიქრალი მშობიარობისათვის საჭირო ფინანსებია. თანდაშვილების ყოველთვიური შემოსავალი სიღარიბის ზღვარს მიღმა მყოფი ოჯახებისათვის განკუთვნილი ფინანსური დახმარება და ინვალიდობის პენსია, რაც საერთო ჯამში თვეში 205 ლარია. სარგებლობს სახელმწიფოს მიერ დაფინანსებული უფასო სამედიცინო მომსახურებითაც. თუმცა სახელმწიფო ამ სადაზღვევო პაკეტში მშობიარობის ხარჯებს მხოლოდ ნაწილობრივ 400 ლარით ფარავს. თანდაშვილები ამბობენ, რომ დარჩენილი 350 ლარი შეუნდა გაუჭირდება. დაზღვევა არის, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ სამწუხაროდ სრულყოფილი ეს არ იქნება და ძალიან ნერვიულობ ამაზეც. მოიცავს 400 ლარის ფარგლებში, როდესაც მშობიარობა ღირს 700 ლარზე მეც. და ღმერთმა დამიფაროს, თუ საკეისრო დაჭირდა ქალს, 1000 ლარზე ზევით ადის და ეს უკვე რა იქნება არ ვიცი. სოციალური მომსახურების სააგენტოში სამშობიარო ხარჯების შესახებ კონკრეტული ინფორმაცია არ აქვთ, თუმცა ფიქრობენ, რომ 400 ლარი ჯერ კიდევ საკმარისია. კონკრეტულად მშობიარებს რაც შეეხება, ეს ფასები დამოკიდებული არის უკვე იმ სამედიცინო დაწესებულებაზე, სადაც აპირებენ მშობიარობას და ეს ფასები, რა თქმა უნდა, განსხვავდება. ანუ არის 400 ლარი, არის 500 ლარი, არის 600 ლარი და შეიძლება არსებობდეს ამ ფასებს არეგულირებს თვითონ სამედიცინო დაწესებულება. პაკეტში ეს 400 ლარი არის ლიმიტი, რომელსაც სახელმწიფო აფინანსებს და ჩვეულებრივ ეს უკვე იგეგმება ბიუჯეტის დადგენის დროს და ეს პირობებიც ასევე მთავრობის დადგენილებით არის მოქმედი ნორმატიული აქტით განსაზღვრული. აღმოჩნდა, რომ თანდაშვილების მსგავსად სამშობიარო ხარჯის სრულად დაფარვის საშუალება სახელმწიფოსაც არ აქვს. საპარლამენტო უმრავლესობაში ამბობენ, რომ ქვეყნის ბიუჯეტი მეც ვერ წუდება. ჯანდაცვის კომიტეტმა კი 3 წლის წინ ამ პროგრამით გათვალისწინებული სამშობიარო ხარჯების ლიმიტს აუცილებლად უნდა გადახედოს. მიდგომები, რომელიც არის 400 ლართან დაკავშირებით და რომელიც ნამდვილად არ არის საკმარისი, ეს არის სახელმწიფოს მხრიდან დახმარება იმ ფარგლებში, რომელიც სახელმწიფოს გააჩნია. საკამათოა რა ღირს მშობიარობა. იმ გათვლებით, რომელიც ალბათ პროგრამის ავტორებმა გააკეთეს, ეს არის ის სწორედ მინიმალური სტანდარტული პირობებით მშობიარობა, რომელიც არ ითვალისწინებს რაღაცა განსაკუთრებულ პირობებში ყოფნას. ჯანდაცვის სამინისტრომ უნდა დათვალოს კიდევ ერთხელ და ნახოს, ხო არ არის რაიმე წინააღმდეგობა, თქვა, ხო არ უწევთ ამ ადამიანებს დამატებით კიდევ ხარჯის გაწევა. სიღარიბის ზღვარს მიღმა მყოფი მოსახლეობისათვის სამედიცინო დაზღვევის სახელმწიფო პროგრამის განხორციელება სწორედ 3 წლის წინ დაიწყო და პროგრამის ავტორებმაც მასში იმ დროისათვის არსებული სამშობიარო ხარჯი 400 ლარი გაითვალისწინეს. მას შემდეგ, როგორც ჩანს, არც ერთ სახელმწიფო უწყებაში ამ ციფრებისათვის არ გადაუხედავთ. დიდი წერეთელის აზრით, ჯანდაცვის სამინისტრომ დროა ამ პროექტს გადახედოს. სადაზღვევო კომპანიებმა კი ის ვალდებულებები შეასრულონ, რომელიც მათ სახელმწიფოს წინაშე აიღეს. ვიდრე სახელმწიფო ამ პროგრამის ხარვეზებზე იმშელებს და სადაზღვევო კომპანიებთან ურთიერთობას გაარკვევს, თანდაშვილების ოჯახს ახალი ნერვსე წევრიც შეემატება. დასახმარებლად კი სახელმწიფოს ნაცვლად ალბათ ისევ მეზობლებს, ან თუნდაც ნათესავებს მიმართავენ. Дядя, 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 дядя.